იცი როგორ გაარკვიო, რა ციფრით შეიძლება დაბოლოვდეს 47 523-ის 31 ხარისხში აყვანილი რიცხვი? ამისთვის ძალიან პატარა მარტივი ხრიკი არსებობს და მოდი მე გასწავლი თუ არ იცი ეს გზა. არა აქვს მნიშვნელობა რამხელა რიცხვი ეწერება, მხოლოდ ვუყურებთ ერთეულების თანრიგს, რა ციფრი გვიწერია. აქ წერია სამი. ეხლა უნდა ვნახოთ ჩვენ სამის ნებისმიერი ხარისხი რომელი ციფრით შეიძლება დაბოლოვდეს. სამის პირველი ხარისხი ბოლოვდება სამით. სამის კვადრატი არის ცხრა, რომელიც ცხრით დაბოლოვდება. სამის კუბი არის 27 და ჩვენ მხოლოდ დაბოლოვებები გვაინტერესებს, ამიტომ დავწეროთ ჩვიდიანი. სამის მეოთხე ხარისხი დაბოლოვდება შვიდჯერ სამი არის 21, ესე იგი დაბოლოვდება ერთიანით. ერთხელ სამი არის სამი და ყოველი ოთხის შემდეგ ჩვენი ხარისხები გამეორდება. ესე იგი სამის ნებისმიერ ხარისხს აქვს მხოლოდ ოთხი დაბოლოვება. სამი, ცხრა, შვიდი და ერთი. ეხლა ვუყურებთ ჩემ ხარისხს, რომელ ხარისხში მაქვს აყვანილი. 31 უნდა გავყოთ იმაზე თუ რამდენი დაბოლოვება აქვს ჩვენ ერთეულის თანრიგს. რადგანაც ოთხი განსხვავებული დაბოლოვება გვაქვს, 31 გავყოთ ოთხზე. ეს არის შვიდჯერ მოთავსდება, შვიდჯერ ოთხი არის 28 და ნაშთი გვრჩება სამი. აი ამ ნაშთით უნდა მივხვდეთ პირდაპირ რა ციფრით დაბოლოვდება. ნაშთებით გადანომრას ვიწყებთ პირველი ხარისხიდან. ეს არის პირველი ნაშთი, ეს არის მეორე ნაშთი, მესამე ნაშთი და მეოთხე ნაშთი, როცა უნაშთოდ იყოფა. რადგანაც ნაშთი სამი მაქვს, ესე იგი ჩემი რიცხვი აუცილებლად დაბოლოვდება შვიდიანით და ეს არის ჩვენი პასუხიც. თუ მოგეწონა ეს ვიდეო აუცილებლად გაუზიარე მეგობრებსაც და მოდი შენ ცადე ოთხის 39 ხარისხი რა ციფრით შეიძლება დაბოლოვდეს, დაწერე კომენტარებში..